გამარჯობა ჩემო ძვირფასო გამომწერებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ეგრეთ წოდებული unboxing-ი ჩემი ახალი ჩიბუხისა. ნუ არც ისე ახალი არის, უბრალოდ გამოუყენებელია, სრულიად ახალია, რამოდენიმე თვის წინ მივიღე. მაგრამ როგორც ჩემს წინა ვიდეოებში მithქვამს, ჩიბუხის გამოწვის პროცესი, რადგანაც არც ისე სასიამოვნოა, ხანდახან აი ესე დროში მეწილება თუ მეჭიმება ეს პროცესი. ამიტომ აი გადავწყვიტე, რომ ეხლა ეს unboxing-ი გავაკეთო. თითქოს პირველად გავხსენი, თუმცა გზავნილიდან უკვე ამოვიღე, მაგრამ ყუთი სულ ახალი არის. აი როგორც გითხარით, სავინელი ყოველთვის აი ესეთ საფირმო ყუთში და შეფუთვაში მოდის. ხო არ ვიცი თუ თქვი სავინელის ჩიბუხი არის ეს ჩემი ახალი ჩიბუხი, შეიძლება სათაურიდანაც უკვე შეიტყვეთ. ჩიბუხი როგორც გითხარით, სხვადასხვა ტიპის არსებობს, ხო? სხვადასხვა სახეობის. ერთ-ერთი არის პოკერი. და აი გეტყვით რატომ პოკერი. მე შევიძინე, ესე იგი ახლა მომივიდა, ეს არის სავინელი პოკერი ტრევის სერიის. სავინელი და სხვადასხვა წამყვანი ფირმები სხვადასხვა სერიებად უშვებენ თავის ნაწარმს, ქმნიან რაღაც სერიებს, რაღაცას მიუძღვნიან კონკრეტულად და მაგალითად პიტერსონმა გამოუშვა ერთ-ერთი უნიკალური სერია შერლოკ ჰოლმსი. და აი სავინელის ერთ-ერთი სერია არის ტრევი. ტრევის შადრევანი იცით, ამიტომ ტრევის შადრევანს მიუძღვნეს და ყველა ამ დეტალში, ყველა ამ ჩიბუხში არის ერთი დეტალი ტრევის შადრევნიდან გადმოღებული რაღაც ორნამენტი, რომელიც რგოლის სახით არის, ნიკელის რგოლის, ის ნიკელი არა, ჩვენ რომ გაპრიალებულ მეტალს ვეძახით, არა, სუფთა ნიკელის მეტალის რგოლი არის. მოკლედ, ნახოთ და შემდეგ გამოვჩნდება აი სავინელის საფირმო შეფუთვა, როგორც თქვი, ძალიან სიმპათიური, მყარი, მუყაოსი და როდესაც იცით ამით რომ მოდის, არანაირად არ დაგიზიანდებათ. შემდეგაც ძალიან სამახსოვრო ნივთი არის. ესე იგი რა გვაქვს ყუთში, ხო? ნუ დატანილი არის, რომ ეს არის სავინელი ტრევი. ტობაკო პაიფ, ანუ ჩიბუხი და მისი სერიული ნომერი და რაღაც. სხვა შორის სერიული ნომრები აქვს. აი ამ ჩიბუხებს ისევე როგორც საკოლექციო მოდელებს, აი ჩემი საკოლექციო მოდელები არის პატარა მანქანების. ყველა ესეთი. ნუ სტანდარტული შეფუთვა. შეფუთვაში აუცილებლად გვაქვს ეს ბუკლეტი, რომელიც უკვე εν რაოდენობის დამეგროვდა, რომელიც გვატყობინებს თუ აი ეხლა ასორტიმენტში ოფიციალურად რა ნივთები, რა აქსესუარები და რა ჩიბუხები აქვს გასაღები. რა სერიის და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, სტანდარტული ატრიბუტიკა, ეს არის პატარა ბროშურა, თუ რა არის სავინელი თვითონ ფირმის ისტორიაზე, ერთი ორი სიტყვით QR კოდი რო შეხვიდეთ ოფიციალურ საიტზე და ეს საგარანტიო ტალონი, რომელიც სხვათა შორის სავინელის შემთხვევაში ტრანსპორტირებასაც მოიცავს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ის არაფერ შუაში არის, ტრანსპორტირების დროს თუ დაგიზიანათ სატრანსპორტო კომპანიამ, აი ამასაც კი, ესეც კი გარანტიის ქვეშ ხვდება სავინელის შემთხვევაში. ხო, ეს ახლა ყუთში ჩადეს, ეს არ არის სავინელი, პეტერსონის სპეციალური ესეთი პატარა ველვეტის ნაჭერი არის ჩიბუხის საპრიალებად ამავე მაღაზიაში შევუკვეთე, ამიტომ აქ გვქონდა ჩადებული. კიდე რა მოყვება? ხო, კიდე მოყვება ადაპტორი, როგორც იცით, სავინელი უმეტეს შემთხვევაში უშვებს 6 მილიმეტრიან ფილტრებზე. სხვაგვარად არის ამერიკაში. მგონი 9 მილიმეტრიანი თუ 6 მილიმეტრიანია, ძალიან პოპულარული ევროპაში 9 მილიმეტრიანი და აი ეს არის 6 მილიმეტრიან ფილტრზე და ეს არის ადაპტორი, რომლის საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ გადაიყვანოთ და უფილტროთ მოწიოთ. ხო, რა არის კიდე ბოლო წლებში სამწუხაროდ სავინელი აღარ აყოლებს თავის კომპლექტებს, როგორ და სხვა ფირმები აგრძელებენ ამას, აი ესეთ ბარხატის ან ველვეტის კარგ ქართულად როგორ ტომსიკა არის, ხო მგონი? თუ შეიძლება ეს დიალექტზე არ ვიცი, პატარა კისეც ტომარას, რომელთაც სიამოვნო გარეგნობის არის, აწერია, რომ სავინელია და ატარებთ ცალკე ყიდის უკვე ამათ და კომპლექტში არ აყოლებს. კომპლექტში არის რაღაცა ისეთი ქახალდის მსგავსი ისეთი და წარმოგიდგენთ თავად სავინელის ტრევი პოკერი. აი ეს ულამაზესი სილუეტი აქვს. პრიარი შავი ფერის არის, ეგრეთ წოდებული. ეს არ არის აი პოლირებული ხო არის ჩიბუხები. აი ასეთ შემთხვევაში ეძახი. აი ასეთი, სადაც აი ბრიარის ხის სტრუქტურა ჩანს იდეალურად და აი ეს გაპრიალებულია და ესეთი ვიზუალი აქვს. არა, ეს არის აი ნახეთ როგორ თითქოს აი ვულკანური. იგივე ბრიარი არის, უბრალოდ დამუშავების მეთოდი არის ასეთი. ის უფრო მეტ მუშაობას და სკრუპულოზობას მოითხოვს, იქ რაღაც არ უნდა დაგიზიანდეთ და არის შემთხვევები, როდესაც ეს იცით ხო ბრიარი დაკრისტალებულ ბევრ შეიცავს და აი ეს დამუშავების დროს შეიძლება ეს ამოუვარდეს, ამოტყდეს ან რაღაცა და ამის შემდეგ დაიწყეს. მერე უკვე აი ასეთი დამუშავების გარეგანი დამუშავების ემას აძლევდნენ და ესეთი დამუშავება უფრო იაფიღებს, ვიდრე პოლირებული. აი ზუსტად ასეთი ტრევი არის აი ესეთი სტრუქტურითაც. და ამათ შორის სხვაობა არის $20-30. ეს სიტყვაზოობა ახლა თქვა ეს თუ ღირს თქვა $100, ისე ღირება $130. აი ესეთი დამუშავების ზუსტად აი ესეთი ჩიბუხი თუ ღირს თქვა $50, ისე ღირება 70 ან $80. მაგრამ ეხა იქ ის უფრო ლამაზია, მაგრამ ბევრი ჩიბუხის წევილი მაგალითად პრაქტიკულად უფრო ამას მიიჩნევს ყოველდღიური მოხმარებისთვის, რომ ისეთ ნაკლებად მოსავლელია, კაკაწვრის არ გეშინია და რაღაცა და ბევრს ვხედავ იმისა, რომ ეს თითქოს $1-20 ნაკლები არის, ეს უფრო მოწონს. რაღაც სიტუაციაში, რაღაც ჩიბუხებზე, მე აი ესეთი ზედაპირი უფრო მომწონს, რაღაცაში ის უფრო მომწონს. აი ეს რო გითხარით, ესე როგორ ჩანს? ეს ტრევის შადრევნიდან გადმოტანილი ერთ-ერთი დეტალი, რომელიც არის სუფთა ნიკელის რგოლის სახით და რა თქმა უნდა, მუნშტუკი არა პლასმასი, არამედ აკრილი და სავინელის დაუვიწყარი ემბლემა. ხო, ეხა აი ბრიარის სტრუქტურა, ნახეთ როგორ ჩანს, აი ამ ადგილას გაპრიალებული არის და კარგად ჩანს ბრიარის ხის სტრუქტურა. დანარჩენი აი ეს მთლიანად აი ესეთი დამუშავება. ხო, რატო პოკერი ეხა? აი ნახეთ როგორ არის, აი აქ აი სწორად არის გადაჭრილი. შეხედეთ ჩიბუხებს ზოგადად უმეტეს შემთხვევაში აი ეს აქვს მომგვალებული, ხო? ამიტომ სწორ ზედაპირზე ჩიბუხს ვერასდროს ვერ დადებთ. აი ყოველთვის აი ესე წაგიქცევათ, გადმოიყრება ფერფლი, უკვე მოწეული თუ გაქვს, თორე აი ესე გაღვივებული ნაღვერდალი და დაწვავს, გაგიფუჭებს და აი ბანქო, იცით ხო, პოკერი ბანქოს თამაშის ერთ-ერთი ნაირსახეობაა. აი პოკერი რატო? აი ასეთი რო აქვს ზედაპირი, აი ეს სწორი, აბსოლუტურად. აი თეთრი ყუთის აი ასე რო დადებთ, არასდროს არ წაიქცევა. აი მყარად არის, აი მყარად არის. არასდროს არ წაგექცევათ. ასეთი სტანდარტული ყოველთვის გვერდზე გადაბრუნდება და აი თუ არ დაიჭირეთ ხელით, ანუ მას მაგიდაზე ვერ დადებთ. და რატო ეხლა პოკერი? პოკერის მოთამაშე ბანქო აქვს ხელში, აი რაღაც ესე უნდა გაგეჭიროს, ამას ჩულოდ გამოიწვევს, დადებს და გააგრძელებს თამაშს, თითქოს არაფერი ამაზე არც ნერვიულობს, დაასრულებს აი ყველაფერ ამ მანიპულაციებს, ამას აიღებს ესე თავიდან, ჩაიდებს პირში. ეხლა ეს არ ვიცი ლამაზი ლეგენდა არის თუ მართლა პოკერის მოთამაშეებს მიუძღვნეს თუ რა იყო, მაგრამ აი ასე არის, ყველა ჩიბუხის მწარმოებელმა აიტაცა და ეს იდეა და ეხლა დღეს უკვე პოკერი ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია ჩიბუხების და ყველა მწარმოებელი უშვებს პოკერის ტიპის ჩიბუხს. ნარჩენი უნდა ითქვას, ეხლა მაღალი ხარისხის ბრიარია, ძალიან ელეგანტურია, ესეთი ფორმა აქვს. მაღალი ჯამი აქვს და ამიტომ მე მინდოდა ეს თავიდან როდესაც გამოვიწერე ფლეიკების მოსაწევად, ფლეიკი არის ესეთნაირი სახეობა თამბაქოსი. ვისაუბრე მგონი სხვა იმაშიც, აი ესეთი დაპრესილი და დიდ ფრაქციებად არის. სხვა გვარი არომატი აქვს, ძალიან გემრიელია, მაგრამ ფლეიკები ჩვეულებრივი ჩიბუხში ცოტა რთული მოსაწევია, ამიტომ რომ ის უფრო მაღალ ტემპერატურას ქმნის სხვასთან შედარებით. და მისი გემოვნური თვისებების რო გამოავლინოს, ის პატარა რაოდენობით არ შეიძლება ფლეიკი მოწევს. ამიტომ ფლეიკისთვის კარგია დიდი ჯამი და მაქსიმალურად მაღალი ჯამი. ამიტომ თითქოს ეს ფლეიკისთვის მქონდა, მაგრამ შემდეგ გამოვიწერე, დიდი ხანი მინდოდა იმ ჩიბუხის ისტორიასაც მოგიყვები და არის ასეთი მწარმოებელი ერიკ ნორდინგი. ფანტასტიკური სილამაზის ჩიბუხები აქვს, აი რაღაცა ზღაპრული სკანდინავიური ზღაპრების ინსპირირებით შევქმენიო ის ამბობდა და ეს ზუსტად აი ასეთი ჩიბუხები აქვს, გონიათ რომ აი რომელიღაც ზღაპრის გმირის არის, ან ვიკინგის ძველის და აი მას აქვს ძალიან მაღალი, სტანდარტულზე თითქმის ორჯერ უფრო მაღალი ჯამი და ამიტომ აი ეს გადავწყვიტე ფლეიკებისთვის, ამას ვნახავ ან არომატიკებისთვის, ან შერეული არომატიკები და კლასიკური არომატიკებზე ვსაუბრებ მოკლედ. მოკლედ ამას ვნახავთ შემდეგ. გამოვწვავ და ვნახავთ როგორ იქნება. ნარჩენი. რა ვიცი, აბა რა უნდა გითხრათ ამ ჩიბუხზე. ხარისხიანი, ლამაზი და მე ვთქვი არაერთჯერ რომ კოლექციონირებაც არის გარკვეული ჩიბუხების მოხმარება. ცდილობს სხვადასხვა ტიპის ჩიბუხი გქონდეს და აი ეს პოკერი არის ერთ-ერთი, რომელიც აუცილებლად გინდა რომ გქონდეს შენს კოლექციაში. მომავალ შეხვედრამდე.